საღამო მშვიდობისა პატივცემულო ტელემაყურებლებო, ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო პუბლიკა. დღეს ხუთშაბათია, საღამოს 10 საათი და რუსთავი 2-ის ეთერში ტრადიციულად პატა და ნიკას შოუს უყურებთ. და ამ შოუს მუსიკალურად აფორმებს და კეიფის და დროსტარების ხასიათზე გაყენებთ ქსოვრელები და გიორგი შოშიტაშვილი. დიდი მადლობა. მოკლედ გავიდა გიჟი მარტი, დადგა არც ისე დალაგებული აპრილი. მაგრამ უკვე ნამდვილი გაზაფხულია მინდა გითხრათ. 1 აპრილი რომ იყოს რამეს მოგატყუებდით, მაგრამ 2 აპრილია და ამიტომ დღეს მხოლოდ სიმართლეს ვილაპარაკებთ. სიმართლე კი ისაა, რომ ამ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე კომედი არხზე მიხოდა მაროს ახალი სერიები. იქნება ძალიან მაგარი და რა უნდა ვქნათ, არ უნდა გამოტოვოთ. რაც შეეხება პატა გულიაშვილის თეატრს, 19 აპრილამდე ყველა ბილეთი გაყიდულია და ჩვენ წავდექით და დავამატეთ 19 აპრილი. შეგიძლიათ მოგზაურობთ, შეიძინეთ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზეპირად იცით რაც უნდა. შემდეგი სიმართლე კი ისაა, რომ თურმე საქართველოში მოსახლეობის 30%-ზე მეტი ამ პერიოდშია დაბადებული გაზაფხულის პერიოდი, რასაც ქვია. კი, მასე იქნება ყოველ დღე ვიღაცის დაბადების დღეა. ხან სად გვეპატიჟებიან, ხან სად, მაგრამ არ არის ამისი დრო. არ არის. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ყველას ვის დაბადების დღეზეც ვერ ვახერხებთ მისვლას, მილოცვას და ჩახუტებას, აქედან ერთიანად ყველას მივულოცოთ დაბადების დღე. რაც კი ბატონო, კარგი აზრია. მაგაზე კარგს ვერაფერს ვიზამდით ჩვენ და ყველას უნდა მოგილოცოთ ერთიანად. ზოგს დაგვიანებით, ზოგს წინასწარ და ზოგს შეიძლება დღესაც გია გიუბილე რა თქმა უნდა, ხო? კი ბატონო, აბა ვნახოთ, დაიწყე ნიკოლოზ. კი ბატონო, წუხელის ბიჭი დაბადებულა, დაურქმევიათ მისთვის არჩილი, უნდა დაგლოცო, ხონჩაც მეკუთვნის და გოჭი პირში ბოლოკ გაჩნია. სიყვარულით და პატივის სემით დაბადების დღეს გილოცავს ყველა, ჩვენ სიმღერას და ლექსს არ მოგაკლებთ, შენ პურმარილი იქისრე, გელა. დაბადებულა თურმე მამუკა, ცა თოფის სროლით განათებულა, 6 კილო და 400 გრამი, პირდაპირ კაცი დაბადებულა. ზეპირად მახსოვს, ნეტავეს წვინ ინფორმაციას ულევად იტევს, შენი დროც დადგა, კარგად გვისმინე, დაბადების დღეს გილოცავთ, ტიტე. მაკაცებს ეტყვის, დღეს სუფრას გაშლის, დილიდან ასე ღელავს და შფოთავს, მერე დათვრება, მეზობლებს დათვლის, იხარე ძმო, გილოცავთ ჯოთა. ძვენიერი, 7 საათიდან ყველა შაქრობს, თუ კი ეს საქმეზე მიდგა, დაბადების დღეს გილოცავთ გულით, მურტალოს არა, შენ, ჩვენო ინგა. დასხი ღვინო ხერტიალი, თორემ წყურვილით ხელიც კი გაშრა, ვიცი, შენ სახელს ელოდებოდი, ხო და გილოცავ, იხარე ლაშქი. კაც ვულოცავდით გოგოს მშობლობას, ეკოსკოპია მაშინ სად იყო, ადის ველოდით, მაგრამ უეცრად დაბადებულა თურმე ზარიკო. დალევა გვიწევს შემოძმობილო, თორემ ამ ყანწებს დაედო მტვერი, 100 წელს კიდევ იმას აქენი, დაბადების დღეს გილოცავ ლერი. ტორტზე სანთლებით გული მოვხატეთ, იუბილარი არის თამუნა, ჯერ ინსტაგრამის პოსტზე მოთაგა, TikTok ლაივში შეხრაბული. ფეიერვერკი თოფის გასროლა და საკეიფოთ ხალხის საყვანა,
ბიჭის ლოდინში სმაში ჩაწოლა, მაგრამ უეცრად გაჩნდა ბანანი. იუბილარი არის ილია, მშობლები მასზე ჭკუას კეტავენ, ისეთი კარგი გამოუვიდათ, სხვაც გააჩინონ უკვე გეგმავენ. წუხელის გოგოც დაბადებულა. მზის სადარი და ვარსკვლავთ მოწილე, ბებიის გულის გასახარებლად, სახელად ქვია მას ეფროსინე. დღეს ხასიათი მისი მშობლების უფრო და უფრო ამაღლებულა, ბიჭი ეყოლა 9 გოგოს მერე ნანატრი ბონდო დაბადებულა. გილოცავ ჩემ ბონდო. წლების წინ ბიჭი დაბადებულა, გარეთ ამინდი იყო ველური, სახლში დალევა გაჩაღებულა, დაურქმევიათ მისთვის თემური. გილოცავ თემური. მეფის სახელი ყველას არ ერგო, გიორგი გერქვას დიდი მადლია, მამა იმდეცავს განსხვავებულებს, ხვალ დაჭირდება ბარიატრია. პირველი შვილი მაინც ხვარი, თან თუ ბიჭია, თანაც ირაკლი, მამამისეთი სუფრა გაშალა, შამფურზე შეწვეს ბოლოს ნიანგი. გადაიქცევა მალე ეს ქუჩა, მის სახელობის ქუჩა გამზირად, წუხელ რომ გაჩნდა ბრდღვიალა გოგო, დაურქმევიათ მისთვის ლამძირა. წუხელის ბიჭი დაბადებულა, თანაც ისეთი ვერავის ვადრი, ეს ტროფი კარგი რომ გამოვიდეს, თქვათ რომ დაარქვეს ავყმაწვილს ბადრი. ზევიელი, დაბადებულა წუხელის ბიჭი, უნდა დაგლოცო ამ ჭიქით კოტე, შენ პახმელიავ, აბა გაბედე და ჩემი თავი ისევე კორტნე. აირე, დაბადებულა წუხელის ბიჭი, დაურქმევიათ მისთვის თენგიზი, ქალების დიდი დამფასებელი, მუდამ მზად აქვს მათთვის სერვისი. სუფრაზე იდო, ჩიტის რძე ნაღდი, დაუხვად იყო გოჭი, ტყემალი, მამამ აღნიშნა ბიჭის გაჩენა, ბიჭის, რომელსაც ქვია ჯემალი. წუხელ ალექსიც დაბადებულა, არ დავიშუროთ ლექსოსთვის ლექსი, ისეთი ბიჭი დაბადებულა, ღირდა ამისთვის 9 თვის წინ სექსი. წუხელის საზე ღამე უკუნი, მზის ხიუმა გაჭრა, ფეხქვეშ გათელა, ისეთი გოგო დაბადებულა, დაურქმევიათ მისთვის ნათელა. გილოცავ ჩემო ფეიერვერკმა საგანათა, დააძმობილა ბანი და ხონი, ისეთი ბიჭი დაბადებულა, ერთხმად დაარქვეს პატარას ჯონი. გილოცავ ჯონი. დაბადებულა წუხელის გოგო, დაურქმევიათ მისთვის ლამარა, იმდენი ხანი იცოცხლე ლამრო, შვილი-შვილისაც ნახო ჭაღარა. დალევა გვიწევს სკოტის სპირული. ინფორმაცია მივიღე სანდო, შენ თუ არ გვეტყვი ჩანგალზე მოვალთ, დაბადების დღეს გილოცავთ სანდრო. გილოცავ სანდრო. დაბადებულა ბიჭი, მურთაზი, სუფრასთან სხდებით საღამოს 5-ზე, ისეთი ყანწი დავლოცავ ალბათ, მეტი რომ იყოს ნახევარ ფუტკრა. აბა, დაბადებულა წუხელ ტყუპები, ერთს ელზა ქვია, ერთსაც ელისო, ბევრი ხალხი ყავთ დღეს დღეობაზე, იქნება ტორტის დაჭერს ვეღირსო. დაბადებულა წუხელ არსენა, ყანწი დავცალე, პატივი გეციო და დაგლოცავ და თან გისურებ, დიდას წართვი და მე მომეც. წუხელის ბიჭი დაბადებულა, დაურქმევიათ იმისთვის სკობა, კარგი მსმელი და კარგი მჭამელი, ტანითაც იყო ნაღდი სექს ბომბა. შემოდი. დაბადებულა თურმე მურადი, ბიჭი გულადი, ბიჭი პურადი, დაბადების დღეს გილოცავ ძმაო და ჩაგიხუტებ გულში ძმურადი. წუხელ ცისკარი 9-ვე გააღო, ყველა გმირმა და თავდადებულმა,
დაბადებულა თურმე დემეტრე და ქეთევანის დაბადებულა. დაბადებულა წუხელის გოგო დღეს თამადავარ და უნდა ვანახო ოჯახში ალბათ ბიჭი უნდოდათ მიტომ დაარქვეს სახელად ვახო. დაბადებულა წუხელის გრიშა შამპანური ვსვით ვექტრას კაპოტზე მერე სახში რომ წამამანცალეს კიდევ ეძინა იქვე კამოთზე. დაბადებულა წუხელის ბიჭი დაურქმევია თურმე იაგო თავიდან გოგო ეგონათ მაგრამ მერე ექიმა რაცხას მიაგნა. დაბადებულა წუხელ ბერდია იმას ქონია თურმე ბედია ერთად დავლოცოთ დავადღეგრძელოთ ყველასთანა ვარ ალავერდია. ყველა დავოლოცეთ დავადღეგრძელეთ გადავიხადეთ ჩვენი ვალი. ახლა სიმღერით წერტილსაც დავსვამ გაგვახალისებს მზიანი დარი. აბა მიდი სიმღერით გადავწყვიტეთ ხალხო იუბილე მოგილოცოთ ყველას ვიყარხარ და გულით გადღეგრძელეთ პატარა ჭიქებით გავყვეთ ნელა გვახალისებს ყოველი დღე თითქმის რას დავეძებთ წვიმად უმაზია ეს რომ ყველა სადღეგრძელო ითქმის რადგან თქვენი დაბადების დღეა მოდის ღამურული გავხადოთ ეს დღე ხინია გაჭირი კიდეიქა კიდევ ერთხელ გავგრძელებთ გულით მოგილოცავთ პატარანიკა არა გამაგიჟე შეშენდე გამაგი რა გინდოდა მე ახლა იკაცდა იმ შემკვეთს რას ერჩები ერთი გამაგებია რო თვალი როა კაცე გადმობრუნებული რა გამაგებია შენ კიდო გამაგებინი აბა რო გამოვარდე და ორივე თქვენ ხართ პრომოუტერებიო მაგას შევარჩევდი მე პრომოუტერიც აი და მე ბიჭო მე გეკითხა რას ნიშნავს ჯერ პრომოუტერი ბიჭო გეკითხა და რას ნიშნავს მითხარი შენ რას ნიშნავს და პრომოუტერი არის რა ქვია პროდიუსერი არა და იმე მეორე მაგრამ ერთზე დრამიშოლება ცუდი არ არის ძმაო არაფერი ეგ ვიცი და რა გინდა მეტი რა მინდა მეტი ეხა საქმეს მივხედოთ საქმეს აგე 25-ში ფრედი ყავს მერკური ჩამოსაყვანი კაი მოგება უნდა დარჩეს მაგის იგი რა ქვია სულ დამავიწყდა ბიჭო მაგის თქვა შენთვის ფრედი მერკური მოკვდა რა ბიჭო არა დიდი არც ვიცოდი აგე 91-ში მოკვდა რა 1900 რას მელაპარაკები ბიჭო რას მელაპარაკები რას მეუნები ყველა ბილეთი მაგ გაყიდული ბიჭებო გადარეული ვარ უკვე არ ვიცი რა გავა რას მელაპარაკები ისე მეჭხო რა ვიცოდი და არ გეუნებოდი რავი იმ კლიპებში ისე ტახტის და დაკუნტრიჭა ზემოზე მაგას თუ რა მოკლავდა მე რას ვიქნები რა ჩინჯინაზე მოკტა ყველა რა უნდა ვქნათ ახლა უბრალოდ წარმოდგენა არა მაქვს რა უნდა ვქნათ და უნდა დავაბრუნოთ სამია ფული რა დავაბრუნო იმპულს მიდო ნახევარი ჯოდასეს ჩაურიცხე მაიში ხო ჩამოყავს ეგეც და გადაურიცხე მეთქი ბარე ვანდამეხა ისე არ გადაირიო ახლა და ჯვარია გაუროვას არა მაგის არ ყოფილა ვიცოცხა რა გამიწყვიტე ბიჭო ნახევარი ისა სოფლიო ვერ გავიგე შენ არ გინდა მე მგონი რომ რაღაცა 2 კაპიკი შემოვიდეს ოჯახში რა ჭირთ მაგათა ჩემშინაზე კვდებიან თუ რა უნდათ ვერ გავიგე გეუბნებოდი მე შენ დაუკლათ ერთი სხვარი ჩვენი კომპანიის სახელზე თქვა სულ დაგოდგა თვალი ისე პრომოუშენმა თქო მაგრამ ცოდუა სხვარი ვაიჩემე და ვიცი სხვარი ჩაკაბურს კარგად უბახუნებ და ისე გეწოდება მოიცეთ შენ ჭირიმე რა კიდევ კარგი რომ ამ ჯოდასენის ბილეთები ჯერ არ ჩამიშვია გაყიდვაში და სასწრაფოდ უნდა ჩავანაცვლო მეთი ჩავანაცვლო რა მე გეტყვი მაგარი გამახსენა ემინემი ხორჩამები
არა, ვიცი რა, აზრი არა აქვს. ემინები ლექსებს იძახის და გალაქტიონის ქვეყანაში ახლა ლექსი ვინ გავაკვირო, არ გამოვა. ბიჭო, ისე რა, ქსოვრელებზეც კი ვიფიქრ. მაგრამ არ ყვანან ბიჭო ვიტლებს და. რა? აი ახლა სეირანაგი არის გამოხოხებული ვოლბაკარტი, მაგრამ დანარჩენებს რა უკვე? რა გინდა ახლა ვერ გავიგე. შეხედე მედოლი ზაზას. არ გავს Ringo Starr-ს. შეხედე, კარგად თუ დააკვირ Ringo Starr-ი. აი ნახე სიცი. აი გავს. და ეს მეორეზეც კი არის ხარისონივით. აკარდიონზე უკრავდა ისიც ხო? ხო ესე? კი, აბა. აი გავიგე, ეგენი გავიგე. გიორგის რა უყოთ, ლენონი მოსუქთათ ხო, კაცო, ხალხს უთხრათ რა. მაგრამ გამოვა ეგ ამბავისო. არ ვიცი, მაგაზე მე დავფიქრეთ, ეხლა ამათ ფოტოებს გადავღებ ახლოს ეს მერკური მაქვს, აგერ რახათ, სახვია. არ ვიცი რა უნდა. მოვიფიქროთ, უნდა აუცილებლად ნიკოლოზ რამე უნდა მოვიფიქროთ, თორე დავიღო. მომისმინე, მე უკვე ვიფიქრე მაგ საკითხზე, როგორც კი გავიგე გზამართალსა კაციო, უკვე მოვიფიქრე მაგი და გლიჯი აგერ გაცხადება ჩვენ იმაზე, რა ქვია რომ ვეძებთ მერკურის ორეულებს. და მოვაცი ხალხი, ამ დროს ხარ დაბარებული ზუსტად რა. შენი იმედი ვარ მქონოდა სხვანაირად. კარგი რამე მოგიფიქრე, ჯერ გინების რეჟიმიდან ვერ გამოვიდა, შენ უკვე კონკურსი გამომიცხა. როდის მოვა ეს ორეული? მოსულები იქნებია, კაცო უკვე. გლიჯი, მოდით. გამარჯობათ. ეს ვინ არის? ფრედი მერკურის რეულების კონკურსი აქ არის? კი ბატონო. აღარ არის ადგილი. მე ვარ ნამდვილი ფრედი მერკური. მე თუ რა დავაშავე რა. შენ მომისმინე რას გეტყვი აღარ? 1 აპრილი იყო გუშ. ყუილების საერთაშორისო დღე. დღეს არის 2. კი ბატონო. რას ლაბა 2-ია უკვე დღეს? აბა, ხო, ეს სადამაკე. აი იყოს 2, მაგრამ ისე ხო გავარ ცხონებულს. გამოხოხებული. კი, სახელი და გვარი თქვენი? ფრიდონ მერკვილაძე. მაგრამ ისე ფრედი მერკურს მეძახია. გასაგებია. და ულვაში რო არ გაქვს პატივისებულო. აქედან და ულვაში თქვა რომ გამჩვიდა მივა ულვაში. აჰა, გასაგებია. კაი, ხა ნუ გადაობთ. კი, გავხარ ფრედი მერკურს, მაგრამ დაგველოდე გარეთ. არ გამოგარგებია ასე. რატო კაცო დამაკვირდით კარგად იდაყვევით არ კაცო ფრედი კი, ზუსტად. და გავგიჟდი ერთ-ერთს. ნუ აყვევი ხოლმე შენ სულთა ფრედებია. კაცადები კონცერტი მივარდება. კარგად ზანდებოდეთ, ჩემო ბატონო. კარგად რაღაცას თუ შეგვისრულებ, მაინც ახლა რადგან მოსული ხარ, იქნება ხმით მაინც გავდე რაღაცნაირად და რაღაც ამ ფარდა ჩამოვაფარებ, ან რაღაცა იქნება. Chiorele, uatakena soner khoimgere. Chiorele. კარგი. მადლობა. თქვენ მოუშვით და დაელოდეთ ბატონას გასტიგი რო იგრევა. გეგერატო. დიდი მადლობა. არა, მოგვეწონე, დაგველოდე. აგირეკა. Armegona. მადლობა. აჰა. ორი ჯამები ჯერ გაუმარჯოს. მერკურების კონკურსი აქ არის. კი ბატონო, აქ არის, ჩვენთან არის. თქვენ რატო შეწუხდით, გერაცალე? არ ვიცი, მაგრამ რა ვიცი. თქვენი ვინაო ვაკითხართ ერთი? მე ვარ ფრედი გრიგალაშვილი. თქვენ საერთოდ ფრედი მერკური ვინ იყო ალბათ იცით, ხო? როგორ არ ვიცი კაცო, როგორ არ ვიცი, არ ვიცი. კაი, ვინ იყო და მე გინდა თქვათ რომ გავხართ? ბიჭო ხა დიდი ცხირი მაქვს, დიდი ყურები და ცოტა მსუქანი ვარ, თორე დანარჩენი გავარ, მაგრამ არის. მაგას კი არა, უფრო მამამის გავარ, ხო? დავიდან ფრედი მერკურმა რო დამინახა, მამა, ასე თქვა და იმის მერე დაიწერა სიმღერა, მამა. რა ციცახი კაცო. რა ციცახი შეგენაცა. არა ძო რა. არ გამოვასე არაფერი გეუნები ეს. ესა ორეული ვიდეო. ამას რა უყურებ 4-ეულიც არ არის ეს. რა ის ორეულია ძმა ეს მე. ნიკოლოზ იქნება მღერით თქვენ? იქნება მღეროთ რამე. სიმღერით არა გითხრა, მაგრამ ესენი ვიცი რა, პლასტიკები და არ გაბოდგება.
რა ვქნათ ნიკოლოზ? უნდა გაუშვათ. არა, შეგნერვები, მიდი რა, მიდი გადი გადმანებეთ, ამე მომეჩალა ნერვები. არა წერია იმას ფრედი მერკურის ორეული. გადი გადაჭა. ახლა ეს ამახერხია, დააწყოთ კი ფრედი მერკური. შემეშ არ გამოაწი არაფერი, არ გამო, დაგერხავს, არ ვიცი. გიორგი რაღაცა უნდა გვირჩიო, არ ვიცი. ერთი ორეული რა გახდა, რა უნდა გამოჩნდეს. გედევირი. ოიცა. რატო ჩაკ? დედა გაგერთი, გამეგერთო პირში სული. შეწყეთ ცაცარს მე მოგიწყობ მედია სკანდალს დაიწყებ წუწუს თუ არ შეწყეთ ცაცარს მე მოგიწყობ მედია სკანდალს შენ დამაცადე რა გიყო შენ დამაცადე ვირბასო გალბატონებო და ბატონებო სანამ სტუმარს წარმოგიდგენდეთ მანამდე მინდა გვინდა შეგახსენოთ რომ არ დაგავიწყდეთ ამ შაბათ კვირას კომედია არხზე საღამოს 8 საათზე მიხოს და მაროს ახალი ძალიან მაგარი სერიები გელოდება და აქვე შემობათა დავზენ იმასაც რომ პაატა გულიაშვილის კომედიის თეატრში ერთი ამბავია კარვასლა იწვის. კარვასლა არ იწვის. უბრალოდ დღეს დაიდო 19 აპრილის ბილეთები მანამდე დავხარ ფიზიკურად არ გვაქვს ადგილი და მოკლედ გელოდებით ყველას უკვე 19 აპრილს ჩემო შეგიძლიათ მოასწროთ იყიდოთ იმიტომ რომ უკვე ბევრჯერ თქვით და კიდე გავიმეორებთ სულ რაღაც 45 ადამიანი ეტევა და იჩქარეთ შინაურული გარემო კი ბატონო და ახლა ჩემთვის ყველაზე საყვარელი მომენტია როცა ჩემი კოლეგა არის ხოლმე თეატრზე საუბრობთ და გადავედით ძალიან კარგად ჩვენი სტუმარი ჩვენი გადაცემის და რაოდენ სასიხარულა როცა ასეთი მსახიობი, ასეთი კარგი მსახიობი, ასეთი კარგი ადამიანი, კარგი კაცი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით და რაც მთავარია ამ არაჩვეულებრივ ადამიანს შეუსრულდა 65 წელი. მას ასე ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია მიხეილ თუმანიშვილის კინომსახიობი და თეატრის მსახიობი ბატონი გია ბესალაშვილი. გენაცვალე, გაიხარე, ესე იგი კიდევ ერთხელ ბატონ გიას მიულოცოთ დაბადებიდან 65 წელი. და რამდენი არის მოღვაწეობა თეატრში აქედან 40 ისე თქვა რომ მე სუმაგდენისა ვარ. მოგლედ 1.65 გია ბატონო კიდე მოგილოცოთ დავიტოვოთ შემოპაატა იმის უფლება რომ კიდე მიულოცოთ 1.65 და მერე უკვე დამსახურებული პენსია ეკუთვნის ბატონო. აი შესახედი ვიქნები კიდე ერთი. ესე იგი თან ამასობაში მე 40 წელი როგორ დავიპატარავე სულ მიკვირდა ხოლმე რომ ამბობდნენ რომ იქნებდნენ წლებს და რა კარგი ყოფილა 40-ის ვარ. ჩემო გია განსაკუთრებით მაშინ ვმეორდები, მაგრამ ეს ასია, როცა ჩვენთან სტუმრები არიან განსაკუთრებული ამბავის გამო, გამოდის ხოლმე რომ კვარცხლს ბეკზე ყავს, აგე როგორ თქვენ ხართ წარმოდგენილი და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი სიყვარულით, აი არ ვიცი, ალბათ ჩვენი თაობის ყველა კარგი ადამიანები იმიტომ არიან კაგზაზე რომ თქვენ შესრულები როლებს უყურებთ და კიდევ ერთხელ გუწევდათ მინდა რომ მოგიყვებით.
ძალიან დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივი წლებისთვის და გმირებისთვის და კარგი ხასიათი. როგორ ახართ მითხარით? რა ვიცი, კარგად. კარგად უნდა იყო. როლები რამე ხდება რა თეატრში ახალი რაღაც რა ფილმები რა ვიცი. ფილმების რა მოგახსენოთ, მაგრამ რაღაც აი თეატრში კიდე მიდის რაღაც ცხოვრება. კი ბატონო. ბევრ ახალ სპექტაკლებს ჩაეყარა საფუძველი უნდა დავდგათ, ასე ვთქვათ, ვითამაშოთ ძველები, ახლები და აი როგორ აკვირდებით ახლა რა, მაინც ხო იცი გამოცდილება ბევრი რამეა, რომ აი მაგალითად მოიკლო ასაკთან შედარებით როლებმა ახალგაზრდების არა, მაგრამ აი მაინც როგორ გძნობთ, აი თავისუფალი დრო თუ გაქვთ ვერ მეტი. ვიტყვი ჩემს მიმართ ვერ ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ თითქმის მართლა ყველაფერში ვარ დაკავებული. ჩამივარ და კოვზინაცარში ჩვენ თეატრში მინდოდა მიმეწვია მეთქი იტყვის და მილოცავთ მართლა დიდებული ამბავია თეატრის გახსნას ეხუბრი. გაიხარეთ. წარმატებები და წარმატებები. ანუ არ გპირდები რომ დრო რომ გექნება რომ ითამაშებ ჩვენ სცენაზე ჩვენთან ერთად. რატომაც არა რა. და დიდი მადლობა სამხერხა. ნუ ყველა ასაკს შემოპატია ბატონო, ალბათ ყველა ასაკს თავისებური ის მოაქვს ამ თეატრში, რომ სხვადასხვანაირი როლები, რაღაცები მთელი ამბავი რა. აი, ერთი სპექტაკლია მაგალითად ეს 25 წლის წინ დაიდგა და კიდე პატარა ბიჭს თამაშობს, ცოტა უხერხულიცა. ჯერ დაიხოსენ, მერე იქორწინე. აპოლონი, აღარ ვარ, მე უთხარი აპოლონი შევცვალე. მოიცა კაცო, ახლა კარგი ხარო. კარგი აპოლონი. ხო. მაგარია. და ვარ მოკლედ ეს აპოლონი, მე უკვე ტექსტებიც მოვიყვანეთ იქ რა. იქ გოგას გმირი პიპინაშვილის სპარონოსეფა ეუბნება, აი აპოლონი შვილო ვერ ახედა უკვე აი გათეთრდი, მაგრამ ჭკუა მაინც არ მოხსულია თან. ამითი ვამართლეთ, იმიტომ რომ ის პერიოდია რა და ავქრათ მეთქი პარონოსებ რას ვიზავთ რა. ერთი ისტორია მახსენდება, რაღაცას ვკითხულობდი რა და რაღაც ჩემიო თუ ზუსტად მახსოვს, უფრო გაგახსენდება რომ გეტყვი, ჩემიო სასიდედრო თუ უკვე სიდედრე ცოლიო ჩემს ისეთ სპექტაკლზე მივიყვანეო რომ იმაში გორაობდიო ბევრი რა ისტორიაა ეთი რო გითხრა ეგა. არა რაღაც ხო უნდა დამეპატიჟებინა და რა სპექტაკლეოდა მე ვთხარი სპექტაკლზე მოდით მე მოვათო და არ მინდოდა იმ სპექტაკლზე მოსვლა ბაკულას ღორებში რა სამგევარ მე ვერ აფსრობ ჩემ თავზე. რაღაც ცოტა ისეთ ხო გარეგნობითაც ისეთ ხო უნდა იყოს ეს აწყალი უბედური ეთი ალფეზა არის ეთი იმერელი გლეხი არის მოღრეცილი მონჯღრეული ძლივს დადის ხო და ალფეზა რაღაცები ჭირს იქ რაღაცა და გუასიდის ამბებში საერთოდ პასუხია. რა ამბებზე მოიყვანე მე უთხარი და აბა ვის მიყვებიო და აი ეს არისო რა და შეხედეს რა უბედურებაა ეს. აბა როგორ რატომ იყვები ამასო? აბა რატომ რასიზო ეგეც ხდება. კი ბატონო. იმერეთსევ საუბრობდით, აგერ წეგან რაღაც აკაკის ამბავზეც ხო, აკაკი იქ მაგარი იყო. რატომღაც ეხა ჩვენ მსახიობები ეხა ნუ გარკვეულწილად რაღაცნაირ ჩევდივართ ხო ამ როლში ან გრიმით, ჩაცმულობით, მაინც რაღაცას გავსება უნდა იყოს იმ გმირთან რა და აი გიორგი სიხარულიძე რომ ითხრა რომ გეხვეწებიო აკაკი იყავიო და აკაკი ვინ არის მე? იმიტომ სკვითორშიო არისო აკაკის იუბილეო და მინდაო რომ აკაკი იყო და არა ვარ მე უთხარი ჩემნაირი აკაკი უნდა იყო აკაკი კაცო ის არის აკაკი და ხა რანაირ გრიმს გაიკეთებენ ბიჭო რა გრიმი უნდა გამიკეთო მე უთხარი ისეთი რომ აკაკის დავებს გასულა მე რომ ნახე ის რაღაც ის ფეხსაცმელი ხო რაღაც 48 ზომა ქონია აკაკი ეს ტროსტიც მაღალი კაცი ყოფილა მე ის ჩაცმულობა ვნახე და აი სიმაღლეში თქვა არა უშავს მაგრამ ეს გარეგნობა როგორ აუ გრიმიორი მოვაო და სხვათა შორის ჩემი დამსახურება არ იყო ეგ ის ფანტასტიკური გრიმიორი მოიყვანეს ისეთი რომ მე სარკეც არ მქონდა ისე მიკეთებდა ამ გრიმს და
ეზოში ხდებოდა მოქმედება და პატარა წამოჟინჟლა და რაღაცა და ეს ხალხი მოდის უამრავი ვინმე და მეორე სართულზე აკაკის ოთახში შევედით რომ არ დავსველებულიყავით ეგ ჩუმჩუმად ვაკეთებთ ამ გრიბს და რომ დაიწყება მე ჩავალთ ყველა და ნახავთ მაინც ხო ის დამაინტერესა რომ გამიკეთეს ეს და ჩავიცვი და რაღაცა ვერსად ვერ ვიყურები და მეთქი გადავიხედები ეზოში იქნება მოვიდა ხალხი თუ არ მოვიდა რა ვინმე მოვიდა და ეს ხალხი ხო იცი მაინც ათვარიელებს ამ სახს და რო გამოყავი თავი ამ ფანჯრიდან და ვიყურები ქვემოთ რო დაიწყეს პირჯვარის წება არავინ არ ელოდა ის დაკეტილია ის უცხი და საიდან იყურება ეს აკაკი ხალხს გადავრიე ხალხი მოკლედ რა ფოტო ხო გაქვს ფოტო მაქვს ხო ეს ფოტო მე ყველა ჩემთან იღებ და სურათებს აი ესეთი აკაკი წერეთელი ზე მართლა რა საუბარი პაკრადგა მეც რო ჩავიხედე სარკეში ხო ძალიან მაგრამ ეს იმ ქალბატონის დამსახურებაა ვინც კი ბატონო რა ეგენი ხა თუ ესე არ გააკეთეს გლიმი ესე არ გამო რაღაცა მეველე ძაღლის ამბავი გაქვს საოცარი კაცი იყო ბაბუაჩემი დედის მხრიდან აჰა ამბაკო თათარაძე ხო და დიდი წლები მუშაობდა შუა აზიაში რაღაც საპასუხისმგებლო თანამდებობაზე იყო ხო და მე რაღაცები მოხდა და დაბრუნდა საქართველოში დაბრუნდა და სხვათა შორის ვინც შუა აზიაში ჩადიოდა ტაშკენტში, ნამანგანში, ფერგანაში ხო იქიდან თუ ბაბუაჩემი შეყვანილი იყო ეს ხალხი რა და ბოლოს დაბრუნდა სოფელში და ბებიაჩემიც მასწავლებელი ქალი იყო და ესეთი სოფელი არის ქორთა კი ბატონო ბონის რაიონის ბებია ასწავლიდა შქმერში ქართულ ენა ლიტერატურას ბაბუაჩემი საოჯახო საქმეებს მისდევდა მოკლედ და დაფუძნენ აქ და რატო ყვები ამას რომ ის პერიოდია რომ ებრაელები რო გავიდნენ წავიდნენ ქვეყნიდან ხო და ერთი რაღაცა ძაღლი დარჩათ ძაღლი ვამბობ მე მაგრამ დღემდე ბოლომდე არა ვარ დარწმუნებული რომ ძაღლი იყო თუ რა იყო ძალიან მახინჯი იყო დედასკე აი როგორი იყო იცი შეუხედავი ძაღლია ქვედაკბილი ქონდა 100 ამოსული ერთი ცალი კბილი ქონდა ესე სარძევე კბილი ქონდა და ეს რო დაგეთვალიერებინა ცალი ყური ქონდა მეორეს ვერ პაულობდი და რო გაიქცეოდა ეს ძაღლი ხო ესე უნდა გაიქცე წინ გვერდულად გარბოდა უფროსწრაფ ედო შეგენაცოლეო ვიღაცები გაჩედებოდნენ ხოლმე დააკვირდა დედა შეგენაცოლე რა სიკვდილია ეს ძაღლიაო არა ძაღლიაო რო ეტყოდი ძაღლია არაო რაღაც არის ეს რაღაც მაჯვარიაო ძაღლი არა მოკლედ და ეს ზაღლი დაუძმაკაც და ჩვენ ცხენს ბაბუაჩემი ჩამოდის ცხენ და მოძებს ეს ზაღლი და სულ ყველა ამ ზაღს უყურებს თელიონის რაიონი რა ვიცი და რაღაცა მახინჯია რა და ბაბაშტერა კი დაარქვა ბაბუაჩემი მაგრამ რა დაარქვა ბაბაშტერა მიდაგიო ამბაკო ამბაკო ბაბაშტერას იმიტომ რომ ესაო ებრაელების უბრუნდან არისო ეს ზაღლიო და ჭკვიანი იქნებაო შტერი არ იქნებაო ეგო მოშორდესო კაცო აქედან რაიო და აფთხობსო ისო საქონელს აფთხობსო რას ლაპარაკობო ესო და აი მოკლედ ვერ მოიცინეს ეს ზაღლი იმიტომ რომ ცხენთან მეგობრობს სადაც ეს ცხენია ეს მიუწვება ეს ზაღლი და არიან ბედნიერები რა სულ ყველა ეს ცხენიც და ეს ზაღლიც თუ ზაღლია არ ვიცი თქვენი და მოკლედ ბიძაჩემი სწავლობდა 14 წელი დაუსწრებელზე იყო და ვეჯიტაც სწავლობდა რა 14 წელი და სადღაც ხო უნდა ემუშავა რა ამ შემთხვევაში და იქ იყო მეველე მოკლედ უთხრეს რომ მეველეთ მაინც გავაფორმოთო რა და აი ეს მეველე იქნებოდა ხა იმისგან არაფერი მეველე არ გამოვიდოდა და ბაბუაჩემა კაიო მე ვიზაო მაგ ამბავსო და ეს ზაღს ასწავლა მოკლედ ჩვენი სოფლის ძროხები რომელიც იყო და ხა მეველესთან ის არის საქმე ეგ არის რომ სხვის ძროხები გაყაროს და ახლა ჩვენი ძროხები
ჩვენ მოაძოვოს. მოაძოს იმ ჩვენ ტერიტორიაზე. ჩვენ ტერიტორიაზე. ხო, არ უნდა შემოვიდეს. ამას შენივრად ასრულებდა ეს ბაბაშტერა რა. და მოკლედ, და ეთქვა ძროხებიო, რო იტყო და რეფლექსი ქონდა. ამ ძროხებზე გადაიღებოდა ხოლმე რა. ეხა არ იცოდა, მაგრამ რაღაცა ხმებს უშვებდა რა. ყოველ შემთხვევაში ძროხებს აგებინებდა რა და მოკლედ იყო ერთი ამბავი მშვენივრად 30 მანეთი ქონდა ხელფასი ბაბუაჩემი ბალიშა კამფეტებს ყიდულობდა ამისთვის იმასაც მოწონდა და მოკლედ აი აწყობილი იყო ცხოვრება მშვენიერი მეველე იყო ხო და ჩამოსული არის რაჭაში ისვენებდა ჩეხეთის ახალგაზრდობის პრეზიდენტი აჰა ეგეთ თანამდებობაც ყოფილა რა და ბაბუაჩემა დაპატიჟა მოკლედ რა ახალგაზრდობის პრეზიდენტი ხო და დაპატიჟა ეს ჩვენთან იმაში რა ქვია სახლში მოკლედ გაუწყო ეს ფორმალი რაღაცა ბაბუაჩემ ბევრ ენაზე ლაპარაკობდა სხვათა შორის უზბეკეთში რო იყო აი მათ დიალექტებზე 4 დიალექტი აქვს რა უზბეკებს ქუდებით ხვდებოდა და ისიც იცოდა რა ამ კაცთან მოკლედ რაღაცა დიდ ამბებშია მოკლედ და არ შემოვიდა ეს ბაბაშტერა მაგიდასთან შემოძურა და ამოყო თავი და კაცი გადარია რა ესე იგი ვაიო რომ დაიძახა ამ კაცს აი ხანი ასულიერებდნენ ბებიაჩემის და ბაბუაჩემის ნუ გეშინიაო არაო ძაღლი არის ესო ძაღლი არისო არ არის ეს ძაღლი არა არისო ძაღლიო არა და სხვათა შორის ჭკვიანია ნუ გეშინიათო და ამას რო უთხეს ბაბა გადიო გარეთ ბაბაში და გავიდა და იქიდან მორცხვათ იყურებოდა ბოლოს რომ მოასულიერეს ეს კაცი გადაღიეთი კვილი ხო რო გადარჩა ეს კაცი ახლა რომ მიხვდა რომ გადარჩა რა იმიტომ რომ არაფერი არ დაემართა სხვათა შორის ეს კაცი ეუბნება რომ ესო მეველე არისო რა არისო ეგო მეველეო და აიო გაიძროხებიო და უვლისო ამასო რაში გამოიხატება რაში ახლა გეტყვია და გადმოიღო იქიდან დურბინდი მოდიაკო ბაბაშტერა გეიხედავ აიო ამას ეუბნება ჯერ აი მწითელ ძროხას ხო ხედავ ეხლა ვეტყვიო ამასო რუსულიც იცისო ბევრი ენები იცისო სხვათა შორის ძახეულა და აიო ძროხაო და მიადო ხა იმაზე რა ქვია თვალებთან ან თვალის ადუპო არ ვიცი მაგრამ მიადო ყოველ შემთხვევაში და ძროხაო რო უთხრა აიო ახტა ეს ზაღი და გავარდა მოკლედ ეს ძროხაზე ხო ეს რეფლექსია უნდა გაყაროს იმიტომ რომ ეგ იცის და ეს ბალახები რო ეს მოშინა რო არ აჩანს რა წივილი მოკლედ და ეძროხები ამ ზარის რეკვები თუ დაეშნენ ქვევით და ეგო არავე ეუნება ის მეორე ძროხაო წითელიო აქეთ გამოყარი აქეთკენ და ეს კაცი გაოგნებული უყურებდა ამას რა ეგეთი არაფერი გამიგიო ცხოვრებაში ახლა ვინმეს რომ მოეყოლა ვერ დავიჯერებდი რა ეს როგორ ეს რაღაცა ისაო რა ვერც ამბობს რა ქვია და მოკლედ ვერე კი შეუყვარდა ხა ბაბუაჩემსაც იმიტომ რომ ძალიან სიტყვას იმას იჩენდა ეს და მაგრამ სოფელში რო იყო ან გასვენება რაღაცა ამას აბავდნენ იმიტომ რომ გადარევდა ხალხს იმიტომ რომ განარევი იმიტომ რომ არ ეგონოს ამ ხალხს რაღაცა რა უბედურება შეხვდება ეს რომ მოდი ეჭირის უფალი პირველად რაღაცა ან ქორწილია ან ზეიმია გადაირევა ხალხი და ყველაფერთან ერთად ეხლა ის თქვენი პერიოდი ჯარი უწევდა ეხლა ახალგაზრდა ხალხს და თქვენს გაქვთ კარგი ამბავი ჯარზე როგორც ვიცი აუ ჯარზე უამრავი ამბები თან ჯარში ისეთი ბიჭები მყავდნენ გარშემო რა ცნობილები რა თქმა უნდა ჩემი ჯგუფელი თემური გვალია დათო გოგიაშვილი თავგასა ეგეც ეგა ერეკლე ბადურაშვილი ეგეც ჩემთან იყო ჯარში და მოკლედ რა შენიერი და მე მახსოვს აი ესე ამდენი ქართველები ვართ და ჩამოვიდა გიგა ლაპიაშვილი აი ესეთი მხატვარი ფარნა ლაპიაშვილის შვილი მხატვარი ესეთ მხატვარია რა თქმა უნდა ვიცნობდი ამას მაგრამ იქ უკეთესად გავიცანი და ესო გიგაო და იქნებაო შენთან დააძინოო კაზარმაშიო რა და მივლინებით არის ჩვენთან მე ვთხარი ეს ვინ გამოუშვა მივლინებაში ჩვენთან რა და ხო იცი ისეთ ჯარში ვიყავით
მერე უკვე მე და გიგა ერთ ოჯახში მოვხდით და იქ ვიღაცები ტრაბახობდნენ რომ აუ მეო ისეთ მეთქი მე და გიგა ჯარში ვიყავით ერთად მეთქი აუ ჩვენ ვიყავითო ჯარშიო სადღაც ციმბირშიო იმის იქით აღარაფერი იყო და კარგი რა მეუთხარი რა იცი სად ვიყავი მეთქი ჯარში მე და ეს მოსკოვიდან 2200 კილომეტრში ვიყავით მეთქი და გაჩუმდა ყველა აუ ესენი სად ყოფილან რა ამ დროს ვიყავით ცხინვალში მაგრამ მოსკოვიდან ხო ავაჩუ დავიშო აკეთხარ ეს არის და ჩამომიყვანეს ეს ცხინვალში და რაზე ხარ მეთქი აქ უნდა დავხატო და რა უნდა დახატო მეთქი და პარტიზანული ბრძოლაო აუ მეთქი ზამთარი მოდის და მეც ხატავდა წამოვალ მეთქი რა მოგეხმარები რაღაცაში მეთქი და აიო ვეტყვიო იქო შტაბშიო და რაღაცაა და მეც მოკლედ გავიკეთე საქმე და მოდ მე და გიგა ლაპიაშვილი ხატავთ ამ პარტიზანულ ბრძოლებს და ამ გიგას ახლა არ ვიცი ამის ნახატები არა მაქვს ნახე მაგრამ ეს სალვადორ დალივითო ასია გულვაშები რა ხარაბუზასავით რა ნახატი არ ვიცი მაგრამ ულვაშები კი დალივით და მოკლედ დავცხეთ და რა უნდა დავხატოთ როგორ მოდიან ტანკები როგორ მოფრინავენ ეს ვერტფრენები და როგორ მიდის ეს ხელჩართული ბრძოლა რა აი რაცა ილეთებია და სროლა და იქ ბოლები ასის რაღაცა და ერთ კედელზე არის სამზარეულოდან იყო რაღაცა ფეჩი სტრუბა იყო გამოსული და ჩოლავდა ის სტრუბა რა გამთარი იყო და ავდექით და ტანკი ისეთნაირად დავხატე რომ ის სტრუბა გამოვიდა საკვამურივით რა ლულა არა უკან ბოლა ამაზე გადაირიდა რა ეს როგორი მიგნება და ნაღდიაო ესო პირდაპირ ეს ბოლი რო გამოდის უკინდანო და რაღაცა სწრაფად ავხატავთ რა აი ეს გიგა მეუბნები ნუჩქარով მეთქი რა იმიტომ რომ ზამთარია რაღაცა ვიყოთ რა რამდენ დიდხანს ვიქნებით აქ სიტყვაში ბოლოს დავიწყეთ დამთარებულია აღა უნდა იმას აქვთ ამ ნახატს რა და მოიფიქრა გიგამ რომ მოიცავ გავახანგრძლეობ იმიტომ რომ ბევრი სამხედროები არიან და ვინც ურტყავს მეორეს რო ატრიალებს ჰაერში და ავტომატს თავში და ანში იმას გაუკეთა ულვაშები და გავა მუქეთ ცოტა ის და ის ჭორფლიანი ასე 10 კილი წვირით იღაცა ვარდება და მოგეთ ამ გამოდის ქართველები როგორ ურტყავენ ამ მივიდა ერთი კი არა მივყავი და ყველას გაუკეთე ულვაშები ვინ მეკითხებოდა მაგრამ დავა და ასე როგორ ურტყავენ და მე არ ვარ და მოვიდა ეს გენერალი იყო ეგეთი ბრაშკო და მოვიდა შეხედა და მალაცი ყოჩაღო ასეო ისეო და რაღაც დააკვირდა იქ მაგდანას ლურჯაში ვირსო დააკვირდა და მაიცა მივიდა ახლოს და ესო ვინ დახატაო და ეხლავე ჩემთან მოიყვანეო და მოიყვანეს ეს გიგა რაგვარი ხარო შენ ამაზე ლაპიაში შვილი დაიჭირეს როგორ პაგუნებენ მე გადავრჩი არ ვიყავი იმ დროს ეგ დივერსიას ხოდა კი ბატონო ესე იგი თქვენი ჩვენთან სტუმრობისას ესეთი იქვე დაიბადა რა იქიდან გამომდინარე რას თავში ვთქვით რომ თქვენი თითოეული როლი რა რასაც არის ძალიან ნამუშევარია აი რაც არ უნდა დააკვირდე აი თმის გადაწევა ამ გმირს სხვანაირია თითქოს ერთი კუთხისები არიან მაგრამ აი გრძნობ რომ ძალიან ბევრი ნაფიქრია ამას და აქედან გამომდინარე გითხარით რომ აი მაგალითად როგორი იქნება კახეთს როგორ დადის ხო არის აი დავიმახსოვრეთ პირველ კურსზე იყო და შაინიშნით ადამიანები რომ მე გამოგადგებათ რა და რაღაცა ისე ვაკვირდებოდი ხოლმე რომ ერთი-ორჯერ უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდი რა გამასილაკე რომ დაგდებდა იწე რაღაცებს არ იცი ვინახარი ხო და აი მაგალითად ჩვენ გავაკეთეთ მაშინ როგორ შემოდის ესა თუ ის კუთხისშვილი როგორ დადის
ეხა აი რო არ გაწვალო, მაინც ასაკი მოგებათა. რო არ გაწვალო, აი მოდი, აი ესეთი იმპროვიზაცია რო გავაკეთოთ, როგორ ზის იმერელი და აი როგორ შეიძლება იჯდეს იმერელი. ეხა არაბიძის ხელში კი ვიცი მეშ. კახელზეც გავაკეთოთ, კი ბატონო და მე ნეიტრალური, აი რა თვისება შეიძლება კონდეს რომ მიხვდე რომ ის არის კახელი ან იმერელი და აი დავიწყოთ იმერლით. ხო, აი თავარი არის შინაარსი, თავარი ხერხემალი როგორ უჭირავს. ხო. ის ამბავი საიდან არის, როგორ არის, შეიძლება ის იმერელი ხანდახან კახელივითაც იჯდეს, მაგრამ ჩვენ ხო უფრო მეტად გამოყოფს ხო ისეთ დამახასიათებელი კაც ხო? ხო, რა თქმა უნდა. ნუ ახლა მოწესრიგებული ყოველ შემთხვევაში ასე მოწკები. ხო, მოწკები. აჰა. აი კახელი? კახელი ახლა კახელია და ხეიდა. და ეთი ჩვენ რაჭველი დაждდება ასე შენგენ და მოგისმენს კარგად. ეხლა სვანი ესე დაждდება. ანუ სულზათ არის. რა ხდება? კი ბატონო, მაგარია. ძალიან მაგარი, ჩემო გია, ოქროს ადამიანი ხარ. ძალიან კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ. ნუ პირდაპირ ქართული წესია ესე და ესეთი ესე სურვილია ეს, მაგრამ გულწრფელი სურვილებიც არსებობს და თანმსახიობები ამას ნუ გილოცავენ ხოლმე, სპექტაკლი დამთავრდება და მე ვამბობ კულისებში იმანესზე მომილოცა, იმას არ მოეცა, ზუსტად რო ვიცით. აი გულწრფელად აი ბოლოს აიციან ხოლმე. ძალიან ბევრი ვიცინე. იქ სულ არ იყო სასაცილო. ხო და რამე და იცი გულწრფელად მინდა გისურვო დიდხანს ყოფნა და იმ შენ საქმეში ბევრი წარმატება. უღრმესი მადლობა და რა ვიცი თუ რაიმე სურვილი კიდე გაქვს ჩვენ ვასრულებთ სურვილებს. ისეთი მუსიკით შევმიყვანე. ეხლა ეგ უნდა წავიმიდო. პარე. რახანია არ მსმენია შენი ხმა ისე წახვალ ვერ გითხარი სათქმელი მაინც გეტყვი გენაცვალე ჩემი ხარ წინ მითიხარ როგორც მინდა სანთელი მაინც გეტყვი გენაცვალე ჩემი ხარ წინ მითიხარ როგორც მინდა სანთელი გენაცვალე ჩემი ხარ წინ მითიხარ როგორც მინდა სანთელი მაინც გეტყვი გენაცვალე ჩემი ხარ წინ მითიხარ როგორც მინდა სანთელი დედა მიშკეთ. გამარჯობა. ქართველი ყოფილი. გელი ყოფილი. სანამ ბინადრობის უფლებას მომცემენ აქ შემომიშვეს. მომცადი გენაცვალე შალიკო ჩემს. სასიამოვნოა. სეფერთელაძე. სასიამოვნო. ეს რაჟა ჟაჟუა ბატონე სენაკის მუნიციპალიტეტი გიორგი გვარიე ანდრონიკაშვილი ანდრონიკაშვილი სამეგრელო შერემი ყავს სამეგრელოში არა სასიამოვნო ბატონო აუ ისე ჟორიკასაც მეძახიან უბანში რა უბანში სადაა ძაბია გორა ჭობა ბალახვარი ზასტავა საბიჭხია არა საბურთალოზე საბურთალოვო თბილისი მომზადი ძალიან ეს ამეჯი და ალაგიაგებს რაჟა
შეგენაცვალე. რამდენი წის ხარ გიორგი? 22. სულ 22-ის ხარ? მალადეც, მალადეც. როგორი დიდგვაროვანი გვარი ქონია შენ? კახეთიდან ვარ და გავიგებ. აია. მე როგორც ახლა მოგახსენეთ ხომ? რაჟა გახლავარ თუ ჟაჟუა? ჟაჟუების გვარის წყილველი წარმომადგენელი, აბა? შემს ზარღებსა და ვენებში ხომ? სულ ალხურის სისხლის ხებს და შხებს, გავიგე? რაჟა ჟაჟუა. კი, რამდენი ჟიურევია ესე. შეწმობდა. ეს სეპეტელაძე არის. რა არის მეჯო? რა იყო შალიკოა სეპეტელაძე მეთქი, რა ვთქვი ახლა მე აქ ისეთი? ხო და მასზე. ბრეგოვის ეძახია. რეგოვის კომპოზიტორი ხარ თუ რატო? არა, მე მოგიყვები, არა. მე მოგიყვები ბაცადე. თურმე ეს რომ პატარა ყოფილა ხომ, პატარა. მამამისი ქეიფობდა თურმე ბრეგოულაზე სვირში რესტორანი რო არის ესეთი მოთხხედი. ხო და რომ დამთვალან ხომ? ეს დარჩენია თიქ. ხო და მაგის მერე ეძახია ბრეგოვის. არ არის სასაცილო? ალო. ო ეთო. ო ჯიგარო. ო. აწუჩი. აწუჩი რანაირად აბიჯო. ო გაიო მოდივა, გაიო. იო, გაი წავედი ხო. მე სამედი ხარ მის სტუმარი ეგას. ემზარათი გარიშვილი. გიორგი. ო, გაგათი გავი აბა. ო. გაი ხო, მოდივარ მეთქი კაცო, გაი ხო. არ გითხარი მე, უდაქცო ლაპარაკიცის მეთქი? არ გითხარი? არა უშავს ბიჭებო. ისე აი პონტია ხო აქეთ. პონტები? შესაძლებელია. საბეჯო ერთი წუთი დამალაპარაკე მე ზორი სიტყვა. შესად გაინტერესებს ახლა ჩემოწმის გილო. კონკრეტულად ამ ოთახში გერმანიაში თუ მთლიანად ევროკავშირში. ევროკავშირში? ერთიაგი. ჯერ ოთახი დავიწყოთ და მერე გადავიდეთ. ამ ოთახში გეხედავ აგერი ჩემოწმა კაცო სამი კაცი ვართ. ისე სამი ვართ, სამი. ისე 4-ი აქვს გათვლილი ამ. 4-ია გათვლილი. ისი ამგეს არ უდგა გვერდები. არა უდგა. რა ვარ საქანე ერთი კაცის არ შემეიშობა, მაგრამ რა უკრა, ხო გაიგონია სადოურსაც საწე იყვანო. რა სახარი დავტოვე, ბიჭო, იმერეთში ორსადრეა და ახლა დედა! შემესიკვდილი ეს რა გამახსენე ბრეგოვიჩ. რა ვარის სახლი დავტოვე, ბიჭო? ბელეტაზე სამსართულიანი. აი იმის თავიდან ბოლოში სანამ მივლიბენდი ხო? ასე შევოდი, მიგლებოდი. ახლა პლანტაციები. ვაიმე რა ვარი პლანტაციები დავტოვე, ბამბუკის პლანტაციები, ფორთოხლები, მანდარინები, ლიმნები, მეყარა აივანზე, მეყარა. ცხონებული მამაჩების დამონები და ნაშრომები. კარგი, ბიჭო, რო გადავა სასაფლაოზე, გადმოსვლა ყოველ დღე სასაფლაოზე მაგარ რაღაცა მიცნია რა. ნამგზავრია, ბიჭო, კაცი მოშიებული იქნება რა. ამ წუთში შევახსენე. ადამიანებს რა ჩაკამ. გადავიბანხელებ და გამოვალე ეხლავე. მეც მაქვს რაღაც ქართული კიშკები წამოღებული. ერთი შორეული ნათესავი მყავს იმან გამომატანა. გაკა რა. აი ტყემალი. და დაგალები, ეგ სხვა გაგი არ მიგახსენებ. გახსენ? დედა რასული აქ ბიჭო? მასუნინე რა. დედა პარცა მოაყენებს ეს. დედა. მოიმე. დედა რასული აქვს? გიორგი, დიახ. ცოტა აჯიკაც ხომ არა გაქვს წამოღებული აჯიკაც? არა, მწარი არ მიყვარს და არ წამომიღია. დედა ბიჭო, ესე იგი ზუსტად იმნაირი სული აქ, ბებიაჩემ რო აკეთებ და უმბალოს უშობოდა. უმბალო აქ ამასაც ბევრი. დედა, ეგი წოუზე დუბლიცირზე ჩამე. დედა სასაული. დედა. რა ხდება თბილისში მითხარ? დედა ჩემს ველაპარაკე და ყველაფერი მაგრად არისო რა. ყველაფერი მაგრად არისო ხო? კი. ძალიან კარგი. გიორგი, დიახ.
რა მინდა თუ იცი რო კითხო? დიახ. ცოტა ის ხომ არ გაქვს წამოღებული? რა? სულუგუნი ცოტა სულუგუნი. სულგუნი აღარ დამრჩა, არა. აღარ დარჩა. არა. რა ხდება მაშინ თბილისში მითხა? რა ვიცი, არაფერი. ძველებურად რა საცობებია. მართლა? საპირფარეშო აქეთა. კი, აგერ არის კი. ოდიში შევალ რა. დიდი ხო? ძველებურად არის რა საცობები. ქალაქში ვეღარ გაივლი. დედა ეს რა მითხარი? საცობები. ხო. უღურე შენ. მოდი აგერ დამძანდი. ბიჭებო, ისე მაყუთი ხო იჭრება? მაყუთი? აი შეგენაცვალე მთავარი არის მონდომება ჩემო ძმაკაცო უცებ მე ვიტარ აგერ რაღაცებს რა მონდომება ბიძა ჩემო, კარგი რა, მონდომება. მაგის გამო კი არ ჩამოვედია, კარგი რა. შემომხედე ხა ფიზიკურად ვიმუშავებ მე, შანსი არ არის. წყალი აქეთა? აგერ არის შევალ ერთი წამი რა. ფიზიკურად შანსი არაა, ვერ ვიმუშავებ. რა, ნია ის. რაგი რა ვე ეს გამოიტანე. კიდე დამთავრე რა უყავი ამ ხელებო? ფიზიკურად მე შანსი არაა, ვერ ვიმუშავებ. ერთი კითხვა მაქვს ჩემო ძმაკაცო შენ და ენა თუ იცი შენ ენა აქაური? აბა იგოური რაც გევიცი იარგი. ობლიგაცია რა მინდა რა გითხრა? დიახ. იარგი და ცოტა მეგრული შეგასწავლო, მეგრული. მეგრულს ვისწავლი. ისწავლი. ქართული ვიცი და რა, ინგლისურს სწავლობდი სკოლაში და გავიხსენებ რა. მონდომება ამ თავი. რა. ეიხსენებ, არ არის პრობლემა მაგის შეგენაცვალე. უცებ აგერ ახლა Used to wake up with the weight of the world on my shoulders. Every look, every word, every rule they never wrote down. But tonight feels different. The lights are low, the rhythm's talking. And for the first time in a long, long time.